შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ბოლო დღეებში გავრცელებულ პირებში, თუ ეს პირები, რა თქმა უნდა, სინამდვილეს შეესაბამება, არის ასახული ძალიან მძიმე დანაშაული და რა თქმა უნდა, ამ დანაშაულის ჩამდენები უნდა უმკაცრესად დაისაჯონ და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ამაზენი და მართლაც ბოლომდე დასაგმობი და კარგად გამოსაძიებელი და გამოსაკვლევია. საუბარი არის იმაზე, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ მარსზე არ ვცხოვრობთ და ჩვენ ვცხოვრობთ ჩვენ ქვეყანაში და ბოლო წლებში ძალიან ბევრი გაკეთდა იმისათვის, რომ საქართველოს პოლიციაში აღარ ყოფილიყო ის, რაც იყო მანამდე, ჩვეულებრივი მოვლენა, ადამიანის წამება, ტანჯვა, გაუბედურება, ფულის აღება, დანაშაულის დაბრალება, ძალდატანებით აღიარების მიღება და ჩვენი ხალხი ცხოვრობდა საქართველოში და მე მგონი ყველა მიცით, რომ ბოლო წლებში პოლიცია ძალიან შეიცვალა და ეჭვსარ ეწვევს, რომ იქ სიტუაცია მთლიანობაში იყო ძალიან გაუმჯობესებული. 99% და 99% შემთხვევებში. მაგრამ ყველა ამ სიტუაციაში ყოველთვის შეიძლება წარმოიქმნას კუნძული უბედურების და საზიზღრობის. ყოველთვის შეიძლება შეიპარონ სადისტები და მოძალადეები. და რა თქმა უნდა, ძალიან წუხვარ თუ ასეთები შეიპარენ იქ წინა მთავრობის დროს, ჩემი მთავრობის დროს. ამიტომ ძალიან კონკრეტული მიდგომა უნდა იყოს ამ ხალხის მიმართ. ეს ხალხი, ამ ხალხს ხელი არ უნდა დააფარონ და თუ აქამდე სამართლიანობის აღდგენა იყო მხოლოდ პოლიტიკურ ლიდერების მიმართ წაყენებული ბრალდებები და რეალურად წარმოუდგენელი სადისტი და მოძალადე ბედუკაძე პრაქტიკულად გმირის სტატუსით ერთპიროვნული გადაწყვეტილებით მთავარი პროკურორის და რა თქმა უნდა ეს ვიცით რომ არ იყო მისი გადაწყვეტილება იქნა გაშვებული გარეთ და პრაქტიკულად ჩამოეწერა ყველაფერი ის რაც მან თავისინებით თუ ვინღაცის დაკვეთით გააკეთა მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში მაინც სამართლიანობის აღდგენა თუ ასეთ ტერმინს გამოვიყენებ სამართლიანობა უნდა იყოს უბრალოდ სამართლიანობის დადგენა რომ ვინც ეს გააკეთა რა ვალდებულებებიც არ უნდა ქონდეს მათ აღებული რომ ვიღაცის წინააღმდეგ მიცენ ჩვენება ან რაღაცა პოლიტიკურ ჩამაში ჩაერთონ ამ ხალხის გაკეთებულია და ამ ხალხი კონკრეტული შემსრულებელი უნდა კონკრეტულად აგებდეს პასუხს და მე მინდა უბრალოდ თქვა რომ ამ კონკრეტულ სისტემას ამ დამღუების ჩამდენებს აქვთ სახელები და გვარები და ორი მთავარი ფიგურა კონსტიტუციური უშრობის დეპარტამენტის ვინმე ჩხატარაშვილი და მეორე ლევან ქარდავა პირველი კუდის ფაქტობრივი უფროსის ერთ-ერთი შემქმნელი რომელიც ჩვენ თავრობას გადმოყვა შევარდნაძის თავრობიდან სამწუხაროდ დავტოვეთ და ძველი ცოდვები როგორც ჩამოაწერეს მას ჩვენ დროსაც და ლევან ქარდავა რომელსაც ამ თავრობამ ყველანაირად შეუწყო ხელი ორივე ძალიან აქტიურად თანამშრომლობს საქართველოს ახალმთავრობასთან ჩხატარაშვილი არის მარჯვენა ხელი დღევანდელი საქართველოს თავრობის ხუხაშვილის თავარი ჩევლის და ბიზნესში თავარი ეხლა ბატონ პატრონის და უკიდურესად მნიშვნელოვანი ფიგურის საქართველოს თავრობის სამწუხაროდ ჩხატარაშვილი არის მისი მარჯვენა ხელი ერთ-ერთი მთავარი არქიტექტორი პროკურატურის მიერ განხორციელებული საქმეების დღესდღეობით ხოლო ლევან ქარდავა კუდის ყოფილი უფროსი არის ის ადამიანი რომელიც მაგალითად საქართველოს პარლამენტში ჩვენი ფრაქციის ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრებს ყოველდღიურად ელაპარაკებად აიძულებს რომ გავიდნენ ნაციონალური მოძრაობიდან და ძალიან აქტიურად თანამშრომლობს საქართველოს თავრობასთან დღევანდელ თავრობასთან ეს ორი ადამიანი იყო საუბედუროთ იმ ბევრი უკანონობის ჩამდენი როგორც ახლა ირკვევა იმიტომ რომ მე მართლა ამ ორ ადამიანს არც ვიცნობდი არ ვიცოდი ვინ იყვნენ ბოლო დრომდე მაგრამ ეს არ გამორიცხავს შენ პასუხისგებლობას სიცოცხლის ბოლომდე ვინ არებ რომ ასეთი
საშინელებების ჩამდენი სუბიექტები გადმოიყოლეთ წინამთავრობიდან, არ გაუშვით ან მივიღეთ ჩვენ მთავრობაში და სახურობდნენ ჩვენ მთავრობის დროს. მაგრამ მე ასე მინდა უთხრა საქართველოს დღევანდელ მთავრობას, რომ ეს ხალხი, ამ ხალხს არც მილიონებს არ უნდა აძლევდეს, როგორც ჩემი ინფორმაციით მათ უხდიან. Და არც უნდა იყენებდეს იმ ბიძური შეკვეთების შესრულებაში იმის სანაცვლოდ, რომ მათ სრული თანამშრომლობა აღმოაჩინონ და პრაქტიკულად თავის მიერ ჩადენილი სიბინძურეები ბოლომდე ჩამოიწერონ.